ვიცი რა მძიმე დღე იყო დღეს ყველანი სათუთათ უყურებდით ამ ჩვენი ნაშენები დემოკრატიული ქვეყნის მორი გარჩევნებს და მაინც აი ეს ტრემორი და შიში ყოველთვის თანსდევს ხო იმიტომ რომ სულ გვინდა რომ მართლა მე ამ ქვეყანასთან ერთად ხე ლევანმა იცის რომ ეს ასე ვამბობ რომ ჩვენ ამ ქვეყანასთან ერთად გავიზარდეთ დამოუკიდებლობის დღიდან და სხვანაირად ვუყურებ ამას ყველაფერს და სხვა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ასეთ დღეებს და დღეს ვიყავი ბედნიერი, იმიტომ რომ დედა, რომელიც უკვე არ არის პატარა გოგო და დამადგა დილიდან მოწესრიგებული და მითხრა რომ უნდა წავიდე და არჩევნებში მივიღო მონაწილეობა და ისე ხდება რომ ჩვენ სხვადასხვა უბანზე. ორი უბანი ვნახე ამიტომ ჩემი თვალით ვაკეში და მთაწმინდაზე და ამაყი ვიყავი იმით რომ ჯერ ესერთი იყო ძალიან დიდი აქტივობა, ხა მართლა ამდენი წელია დავდივართ არჩევნებზე და სიმშვიდე, სიწყნარე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უბნელები და ამა თუ იმ ადგილას მაცხოვრებლები ერთმანეთს ვიცნობთ და ვიცით ერთმანეთის დაუშვათ პოლიტიკური ხო რაღაც მიკუთვნებულობა, ან სიმპათიები მიმისკენ. ერთმანეთს უთმობდნენ რიგში ადგილს, ერთმანეთს აფრთხილებდნენ კოვიდის რეგულაციებთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოქცეულიყო. ლევან, დამიჯერეთ, რომ აი ახლა საღამოს მოვდიოდი და ევროპული ტიპის ქალაქში მოვდიოდი მე თქვენსკენ მომავალ გზაზე და აქაც რომ შემოვედი, ვთქვი რომ რაღაცნაირად ეს ყובה მიუხედავად იმისა, რომ მე ხა არა ვარ ციდან ჩამოვარდნილი და კარგად ვიცი რა ხდებოდა დმანიში, იქაც ყავს ჩვენ ძალიან ბევრი მეგობარი და მინდა გავამხნევო და უთხრა რომ რა ვქნათ, ნუ ესეთი გამოვლინებები უნდა რაღაც დროს დამთავრდება, ალბათ ესეც. მე შეიძლება ძალიან იდეალისტურად ვამბობ, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ამ ისედაც სტრესულ სამყაროში ისედაც სტრესულ გარემოში, სადაც ბავშვ სტრესი აქვს, იმიტომ რომ სკოლაში სიარული შეზღუდულია, პედაგოგ სტრესი აქვს, უფრო სტრესი აქვს, უმცრო სტრესი აქვს, დამერწმუნეთ, რომ ეხლა დამატებითი სტრესები ცარიელ ჭიქაში, თორე არასავსეში კი არა, ცარიელ ჭიქაში ქარიშხლების მოწყობა არავის არ აწყობს. პირველ რიგში არ გვაწყობს ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეებს, რომლებმაც ხვალდილიდან ისევ რო გავიღვიძებთ, უნდა გაგვახსენდეს, რომ ვის როგორი სოციალური ფონი აქვს. გუშინაც ხომ საუბრობდით ამაზე და როგორ შეიძლება რომ ეკონომიკა ისევ აღვადგინოთ და უფრო მეტი და მეტისკენ წავიდეთ. ევროპასა აქვს ეს გამოწვევები, ამერიკასა აქვს ეს გამოწვევები, მე ხა სახელოვნებო დარგში ყოველდღიურად ვსაუბრობ რეჟისორებთან, ორკესტრანტებთან, მუსიკოსებთან, შემსრულებლებთან, ისედაც მსოფლიო დგას სხვა გამოწვევებზე. მე არ ვიცი, ხატია და ლევან, მე შეიძლება იდეალურად, იდეალისტურად ვუყურებ და მინდა რომ ჩემ ქვეყანაში ასე იყოს. მინდა რომ ყველა ასაკოვან ადამიანს დაფასება ჰქონდეს, ყველა ბავშვს სწავლის პირობა ჰქონდეს, ჩვენ ჰქონდეს იმის საშუალება, რომ თუ გვაქვს განვითარებისა და ევროპისკენ გეზი არჩეული, გუშინაც ვამბობდი და დღეს არ დავიზარებ ამის გამეორებას, რომ იარაღით, არ ვიცი როგორ დამეთანხმება ბატონი ამირანი, მაგრამ იარაღი ერთადერთ შემთხვევაში შეიძლება გამართლდეს. ახსოვს თან ჩვენ იარაღი 90-იანებში რო ლევან, მე არა ვარ პოლიტიკოსი, მე ერთი რამ ვიცი, რომ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, მე მესმის, რომ როცა თავზე ვიღაცა გესხმის, შეიძლება აიღო იარაღი და თავდაცვისთვის გამოიყენო. ვისთან გვინდოდა, ან ვის უნდოდა? აი სწორედ ამაზე მინდა ვისაუბრო ბატონ ამირანთან. ხატია, ვერავის ვერ წაუკითხავ, მინდა რომ თქვენმა მაყურებელმა სწორად იცოდეს. კი ბატონო, უბრალოდ ვისთვის ჭირდებოდა? ეხლა აი ამ სიტუაციაში, როდესაც მივედით იქამდე, რომ ნორმალურ მდგომარეობაში შესაძლებელია ყველას ვულოცავ, ვინც კანონით და ადამიანური მორალით და სინდისით ჩაატარა ის წინა საარჩევნო კამპანია, ჩვენ ყველას ვუსმენდით და ვისაც ვის უნდოდა იმას აძლევდა ხმას. არანაირ ძალდატანებაზე მე მგონია ყოველ შემთხვევაში ჩემს გარშემო მე ეს არ მომისმენია, რომ ვიღაცა ვიღაცას რაღაც, მაგრამ როდესაც ეს ვფიქრობ, რომ უკვე აი მართლა 1-2 გამოვლინება იყო, რასაც მე დღეს უყურე, რაც ნამდვილად საზოგადოების მხრიდან მე ვნახე, რომ სამოქალაქო სექტორმაც ძალიან ცუდი შეფასება გააკეთა ამისი. არ შეიძლება უკვე ჩვენი ტიპის ევროპული კურსის ქვეყანაში ასე ველაპარაკოთ საზოგადოებას. ჩვენ შეიძლება საზოგადოებას, ანუ
ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა დაკვეთა გვაქვს. სხვანაირად უნდა ველაპარაკოთ პარლამენტარებს სხვალიდან და უთხრათ რომ რა დაკვეთას ვეუნებით. როგორი ტიპის ქვეყანაში გვინდა ვეცხოვროთ და ჩვენ გვინდა რომ ის ხალხი ვინც მათ ირჩევს დავაშინოთ გამო რატო? ამიტომ ვულოცავ ყველას სხვათა შორის ბოდიში და მე ვიცი რომ ბატონი ამირანი ჩემზე უფრო კომპეტენტურად იტყვის რაღაც თემებს, მაგრამ მე ვულოცავ ყველას, ვინც თუნდაც ერთი ხმით იქნება, იმიტომ რომ ის ხმაც ფასეულია იმ ხმის უკან ადამიანებიდგანან, ვისაც რაღაც მოლოდინი აქვს და ძალიან კარგი მესიჯები ქონდა მართალ გუნდს გუშინაც კი ამ ხრივ რო სწორი მოლოდინია, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებს უნდა რაღაცნაირად მოუვარო.